İsrail patriarkosu ხდება კიდევ ერთხელ ადასრულებს ამ ასე ვთქვათ უცხების პირდაპირ კავშირს რუსეთთან. მოხდა სამარცხვინო ფაქტი, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჯალათი მსოფლიოში, რომელთა ასე ვთქვათ რეპრესიებს ათეულ ათასობით თუნდაც იგივე საქართველოს მოქალაქე შეეწირა, ლამის წმინდა მწინვალის რანგში მომოგვლინა, თანაც ვის მიერ, პატრიოტთა ალიანსის მიერ დაჟღაბნული რაღაც ნახატით, რომელსაც ხალხს ეძახიან და ეყობა აკურთხეს და ამიტომ ეძახიან ხალხს, იმიტომ რომ აკურთხეს. ამიტომ როდესაც არსებობს პროტესტის ისეთი ფორმა, რომელიც ააშკარავებს ერთის მხრივ ამა თუ იმ ორგანიზაციის ბუნებას და მეორეს უფრო მეტად საჯაროს ხდის მას. და ასეთი პროტესტის ფორმა ანტიპუტინისტური და რუსეთის აი ამ კაგებეშტიკური ეკლესიის საწინააღმდეგო აქცია იყო პუსი რაიოტის გამოსვლა და ეს საწყალი გოგონების შემდეგ ციხეში ჩასვეს. საღებავის შესხმა არ არის ასე ვთქვათ კრიმინალი. საღებავებით შევღებეთ საბურთალოზე სერგო ორჯონიკიძის ძეგლი. მაშინ ევრომოძრაობის პერიოდში და მთელი თვე სისხლიანი სერგო ორჯონიკიძე იყო სიმბოლო, იყო სიმბოლო დიახდას. ყველგან არავითარ მნიშვნელობა ძალიან კარგია. ეს რომ გააკეთე, დიახ ძალიან კარგია, ვინაიდან ეს არ არის ხატი, ეს არის ნათხაპნი და ქართულ ეკლესიაში შეუძლებელია იყოს ჯალათის ასე ვთქვათ ხატი და ნებისმიერი მეთოდი არის მისაღები. ყველა და ამ შემთხვევაში მას ბუნებრივი მქონდა საკმაოდ დიდი რეზონანსი და ალბათ ეს გაშუქდებოდა არამხოლოდ საქართველოში და ყველა კარგად დაინახავდა თუ რას წარმოადგენს ქართული ეკლესია და როგორ ემსახურება ის რუსეთს. ეკლესია, რომელმაც სამი წელიწადია ეგრეთ წოდებული ტომოსი, ანუ უკრაინის ეკლესიის დამოუკიდებლობის აქტი დღემდე წაიკითხა. ეკლესია, რომელიც არის უკრაინის საწინააღმდეგო პოზიციაზე და ხარს უჭერს რუსეთს. ამიტომ პირველ რიგში მრევლმა უნდა გასცეს პასუხი იმ ქმედებას, რაც იქ ჩაიდინეს. და ამ ეკლესიის მიერ ნაკურთხი არის აქ ჯვრის მსგავსი კონსტრუქცია პარლამენტის წინ. სისხლიანი ალტიმფოს ჯვარი. იმ დღეს შეეტირა ლექს ულასკარავას სიცოცხლე. და მრავალი ჟურნალისტი ცემეს და მათი სიცოცხლე საფრთხის ქვეშ დააყენეს. და ვიღაც ბნელმა პრორუსმა ალტიმფოელებმა აი აქ უკანონო ასე ვთქვათ რკინა აღმართეს და ოფიციალური დოკუმენტი მივიღეთ ჩვენ თბილისის მერიისაგან, რომ ეს კონსტრუქცია არ არის კანონიერი. ამიტომ ამ ჯვარს თუ ვინმე ასე ვთქვათ საღებავში ასხამს, ეს არ ნიშნავს ეკლესიის შეურაცხყოფას, ან რწმენის შეურაცხყოფას. ეს ნიშნავს უკანონო ნაგებობის აღებისკენ მოწოდებას და კეთილი ინებოს. კახა კალაძემ არ არის ეს ჯვარი, ეს არის ჯვრის მსგავსი კონსტრუქცია, არ არის ჯვარი. ეს არის სისხლიანი ალტინფოს რკინა. თორე აგერ შეიძლება ჯვარს გავდეს რაღაცა, მაგრამ ის არ იყოს ასე ვთქვათ რწმენასთან და საეკლესიო რიტუალთან დაკავშირებული. ყველა ჯვრის ასე ვთქვათ ხოდა ეკლესიის მიერ ნაკურთხის სტალინი. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ეკლესია არ ემსახურება ქალს და არის ანტიხალხური. ხოდა ეს ჯვარი ოფიციალურად უკანონო ეს არის ასე ვთქვათ კონსტრუქცია.